ღვაწლმოსილ ენერგეტიკოსებს გადავეცით სიმბოლური ჯილდოები, რაც არის ერთის მხრივ მათი ღვაწლის და ამსახურების გარკვეული თვალსაზრისით დაფასება, მეორეს მხრივ ეს არის სტიმული. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ენერგეტიკის სექტორში მომუშავე თითოეულ ადამიანს მივულოცო პროფესიული და უსურვო წარმატებები, ბედნიერება და უფრო უკეთესი ენერგეტიკული ვითარება, უფრო განვითარებული ენერგეტიკა და წარმატებები. ათი სექტემბერი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღე დარგის მოღვაწეებისთვის. მე როგორც ამ დარგის უფლებადამცველი დიდი სიყვარულით ვულოცავ ყველა ღვაწლმოსილ ენერგეტიკოსს. ენერგეტიკოსის პროფესია არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მაღალი რისკის მქონე, სტრატეგიული შინაარსის მქონე პროფესია. შესაბამისად, ჯერა რომ ამაზე დგა ჩვენი ქვეყნის განვითარება. ვულოცავ გულითადად. მიხარია, რომ მარეგულირებელი კომისია ყოველთვის დიდ ყურადღებას აქცევდა ამ დღეს და განსაკუთრებულად სიყვარულით აღინიშნება ეს ბოლო პერიოდში. კიდევ ერთხელ მადლობა ყველა ენერგეტიკოსს და მარეგულირებელი კომისიის თითოეულ წევრს ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის.